ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში საკონსულტაციო საბჭოს პირველი შეხვედრა გაიმართა. სხდომაზე 2014-2021 წლების რეგიონული განვითარების სტრატეგია განიხილეს. მომავალი სამი წლის სამოქმედო გეგმას და პროექტში ჩართული მხარეების შეფასებებს ქრისტინა ასლამაზაშვილი გაეცნო. სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს შეხვედრის პირველი ნაწილი მთლიანად რეგიონული განვითარების სამწლიანი სტრატეგიის პრეზენტაციას დაეთმო. საბჭო რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ნუსხაში იმ პრიორიტეტებს განსაზღვრავს, რომლებიც სფეროების მიხედვით კონკრეტულ მუნიციპალიტეტში განხორციელდება. საკონსულტაციო საბჭო მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებისგან დაკომპლექტდება. განხილული იქნა მეთოდოლოგია, თუ როგორ უნდა იმუშაოს გუბერნიამ და მუნიციპალიტეტებმა იმისათვის, რომ რეგიონული განვითარების სტრატეგიის მიზნები იქნეს მიღწეული. ადგილებზე შეიქმნება სამუშაო ჯგუფები, რომლებიც განსაზღვრავენ პრიორიტეტებს და ქვემო ქართლის განვითარების სტრატეგიასთან შესაბამისობაში პროექტების წარმოდგენას საბჭოში. საბჭოში გაივლის რამდენიმე ფილტრს პროექტები და პრიორიტეტების მიხედვით უკვე ჩვენგან, ჩვენ საბჭოს მიერ დამტკიცებული პროექტები გაიგზავნება რეგიონალურ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ინფრასტრუქტურა, ბიზნესის განვითარება, ჯანდაცვა, გარემოს დაცვა და განათლება ის ძირითადი მიმართულებებია, რომლის გარშემოც საბჭოში შექმნილი ხუთი თემატური ჯგუფი იმუშავებს. მუნიციპალიტეტებს საშუალება ექნებათ ერთ წელზე გათვლილი 150 პროექტი მოამზადონ, რის შემდეგაც საბჭო მათგან 120-ს შემდგომი განხილვისთვის სამინისტროს გადაუგზავნის. პროექტის ავტორების და მასში ჩართული მხარეების შეფასებით ჯგუფის მუშაობა ადგილობრივ ხელისუფლებასა და მთავრობას შორის კომუნიკაციას გაამარტივებს. მოხდება სამწლიანი გეგმის ზოგადად დასახვა და ამ გეგმის შემდგომ მოხდება თქვათ განსაზღვრა სამ წლის განმავლობაში რა პროექტებზე მოხდება პრიორიტეტების მინიჭება, როგორ მოხდება, რომელი პროექტები დაფინანსდება სამ წლის განმავლობაში, პირველ წელს, მეორე და მესამე წელს. ანუ ზოგადად ცოცხალი ორგანიზმი ვითარის, ანუ მუდმივად განახლება შექმნდებარება. კარგია იმით, რომ ან ფაქტიურად რეგიონის მასშტაბით არის ხანდახან პროექტები, რომელსაც ჭირდება რამოდენიმე რაიონი ჩართულობა ერთდროულად პროექტების დაფინანსებასთან დაკავშირებით. ამ გარკვეულ წლებზე გათვლილი ეს პროგრამები უფრო ხელშეუწყობს, უფრო თანამიმდევრული იქნება და სხვა ქვემო ქართლის სხვა რეგიონებთან ერთობლივი პროექტის დაგეგმვაშიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებს. წარმოდგენილი იქნება მუნიციპალიტეტიდან ის პროექტები, რომელიც არის პრიორიტეტი საბჭოს მიერ. საბჭო წარუდგენს უფრო სწორად სათათბირო, სადაც განხილული იქნება და ყველა ეს პროექტი მოწონებული იქნება და შემდეგ წარდგენილი იქნება სამინისტროს ინფრასტრუქტურის სამინისტროსა, რომელიც ავტომატურად წარუდგენს მთავრობას, რომელიც დასამტკიცებლად. სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს ინსტიტუტი თვითმმართველობის რეფორმის ფარგლებში განხორციელდა. საბჭოს წევრები სამ თვეში ერთხელ შეიკრიბებიან.